ბლოგი ნომერი 18. ევროპელი ხალხებისთვის ახალი დროების ისტორიის იგავური თქმა. დღევანდელი საბუნებისმეტყველო სამეცნიერო აზროვნება შიშველი ფაქტებისა და მათი მექანიკური ახსნის ჭაობშია ჩაფლული. გამონაკლისი არც ისტორიაა. ისტორიის მხოლოდ მატერიალისტური თვალსაზრისით განხილვა მარქსიზმის მრწამსის ერთ-ერთ დედაბოძთან, ისტორიის მატერიალისტურ გაგებასთან მიგვიყვანს. ჭეშმარიტი ისტორია კი ეს არის ისტორიის იგავური გაგება, ან ისტორიის სიმპტომატოლოგიური ასპექტით განხილვა, ან თუ გნებავთ, ისტორიის ოკულტური კვლევა. ყოველდღიურ სოციალურ პრობლემებში ჩართულ ადამიანს მთელი ცხოვრება მატერიალისტურად ეჩვენება, სინამდვილეში კი მისი დედამიწისეული ყოფიერება სულიერი ცხოვრების შედეგი გახლავთ. სულის მეცნიერების თანახმად, ფიზიკურ პლანზე აღსრულებული მოვლენები, როგორც წესი, ზეგრძნობაში, სულიერ სამყაროში არიან დავანებულნი. შეიძლება ითქვას, რომ გარეგან ფიზიკურ პლანზე აღსრულებული მოვლენები არის სხვა არაფერი თუ არა შინაგანი სიმპტომები, რომლებიც თავის მხრივ ზეგრძნობადის განვითარების მსვლელობაში ცხოვრობენ. ამიტომაც ისტორიის არსის სრულყოფილად გასაგებად საჭიროა ფიზიკურ და სულიერ პლანზე აღსრულებულ მოვლენებს შორის კანონზომიერების დადგენა, რაშიც ისტორიის იგავური გაგება ან ისტორიის სიმპტომატოლოგიური ასპექტით განხილვა დაგვეხმარება. რასაკვირველია, სიმპტომატოლოგიურმა, ოკულტურმა ისტორიამ ანგარიში უნდა გაუწიოს გარეგან ისტორიას, იმ მიზეზით, რომ გარეგან ფიზიკურ პლანზე აღსრულებული ფაქტების გამოყენებისა და განხილვის საშუალებით შესაძლებელი გახდება იმის განჭვრეტა, თუ რა აღსრულდა სინამდვილეში. პირველ 12 ბლოკში საკმაოდ ვრცლად ვისაუბრე კულტურული ეპოქების, მგრძნობიარე, განჟესმიერი და ცნობიერი სამშვილდეების შესახებ. ამიტომაც მიმდინარე ბლოკში ამ ტერმინების გამოყენებისას მათ განმარტებაზე აღარ შევჩერდები. კათოლიციზმი უნივერსალური იმპულსია, რომელიც ბერძნულ-ლათინური ეპოქის კულტურული ნაკადისა და ევროპული შუა საუკუნეების ცივილიზაციის სიმბიოზია. როგორც დანარჩენი პოსტ-ატლანტიდური კულტურები, ასევე ბერძნულ-ლათინური მეოთხე პოსტ-ატლანტიდური კულტურა, ანუ განჟისმიერი სამშვილდის ეპოქაც 21 საუკუნე გაგრძელდა და მე-15 საუკუნის გარიჟრაჟზე 1413 წელს დასრულდა, რასაც მეხუთე პოსტ-ატლანტიდური კულტურა, ცნობიერი სამშვილდის ეპოქის დაწყება მოჰყვა. კათოლიციზმი უნივერსალური იმპულსი იყო და ის ვრცელდებოდა როგორც უნივერსალური იმპულსი. ევროპის კონტინენტზე ადამიანები სოციალურ-ფენური, ცეხური და ოჯახური ურთიერთობების თვალსაზრისით იყვნენ დაყოფილები. დაყოფის მიუხედავად, იქ გაერთიანებული ადამიანები სამშვილდეებში გამონაკლისის გარეშე იმას ატარებდნენ, რასაც კათოლიციზმი ჰქვია. რომიდან გამოსული კათოლიციზმი უნივერსალური იმპულსი იყო, რომელიც ევროპელი ადამიანის სამშვილდზე ღრმად და ძლიერად მოქმედებდა. კათოლიციზმი იმედს ამყარებდა იმ დროის ევროპელი ადამიანის სამშვილდის შთაგონებაზე და გაურკვევლობაზე. ადამიანთა სამშვილდებზე კათოლიციზმი შთაგონებით მოქმედებდა. ის იმ ძალებს ეყრდნობოდა, რომელსაც ევროპელი ადამიანის სამშვილდის კონფიგურაცია 100 წლეულობით ფლობდა და ეს გახლდათ ჯერ კიდევ ბოლომდე ვერ გამოფხიზლებული ადამიანის სამშვილდი. აქედან გამომდინარე, კათოლიციზმი სწორედ იმაზე ამყარებდა იმედს, ვინც ჯერ კიდევ გრძნობიარე და განჟისმიერი სამშვილდის კულტურაში იყვნენ ჩარჩენილები. კათოლიციზმი იმედოვნებდა, რომ შთაგონების გზით ადამიანთა სამშვილდებში შეიტანდა იმას, რასაც თვითონ სასარგებლო ჩათვლიდა. ამასთანავე იმედს ამყარებდა იმ დროის განათლებულ ადამიანთა გამჭრიახობაზე,
პირველ რიგში თეოლოგიაში გაწვრთნილ ღვთისმსახურებზე. დამოუკიდებელი აზროვნება მხოლოდ მაშინ გახდა შესაძლებელი, როდესაც ცნობიერი სამშუნველის ძალით ადამიანი საკუთარ თავს დაეყრდნო. ეს ახალი იმპულსი კათოლიციზმსაც შეეხო. უკვე მეოთხე პოსტ-ატლანტიდური კულტურის, ანუ განჟითი სამშუნველის ეპოქის მიწურულს მე-9 საუკუნიდან მოყოლებული მე-13 საუკუნის ჩათვლით კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსი ეგრეთ წოდებულ გერმანულ ტარანს შეეჯახა. ისტორიაში ეს შეჯახება ცნობილია როგორც რომაული ცეზარო პაპიზმის დაპირისპირება კაროლინგებთან და შემდეგ გოგენშტაუფენებთან. გოგენშტაუფენების საგვარეულოს უდიდეს წარმომადგენელს ფრიდრიხ ბარბაროსას მართებულად კაროლინგების დინასტიის გამგზელებლად მიიჩნევდნენ. გოგენშტაუფენები და მისი მომხრეები გიბელინებად, ხოლო პაპების მომხრეები გველფებად იწოდებოდნენ. ფიზიკურ პლანზე ამ ორ მიმდინარეობებს შორის დაპირისპირების ოკულტური მხარის მნიშვნელოვანი ასპექტი იყო ის, რომ პაპობას კათოლიციზმის უნივერსალურ იმპულსს, სუგესტიური კულტურის შენარჩუნება სურდა. კულტურა, რომელიც არ დაუშვებდა ადამიანის გადასვლას უკვე კარზე მომდგარი ცნობიერი სამშუნველის მდგომარეობაში. ანუ ადამიანი საკუთარ სამშუნველს არ უნდა დაყრდნობოდა და თავისუფალი ნებელობის ხარჯზე თავის თავში არ უნდა გამოემუშავებინა აზრები და წარმოდგენები. სუგესტიური კულტურა საფუძველშივე კლავს ადამიანის, როგორც სულიერი არსების ყოველგვარ დამოუკიდებლობასა და ინდივიდუალური მეს ავტონომიას. ადამიანი ისევ და ისევ შთაგონებებისა და ეკლესიური დოგმების ამარა უნდა დარჩენილიყო. ამგვარად, პაპიზმი პიროვნების ემანციპაციას, ადამიანის დამოუკიდებელ პიროვნებად ჩამოყალიბებას გააფთრებით ებრძოდა და დღესაც ებრძვის. კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსის დომინირებით რომაულ ცეზარო პაპობას კაცობრიობის განჯითი სამშუნველის ეპოქაში დამოხრუჭება სურს. მე-15 საუკუნის გარიჟრაჟზე ევროპელი ადამიანი ორ შესაძლებლობას შორის აღმოჩნდა. პირველი, დაჰყოლოდა კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსიდან წამოსულ შთაგონებებსა და სუგესტიური კულტურის პროდუქტი გამختარიყო, ან მეორე, ემანციპაციის გზით მოეშორებინა ყველა ძველი საყრდენი და დამოუკიდებლად საკუთარ თავში გამოიმუშავებინა ის, რისიც სწამდა. ახალ ეპოქაში ევროპაში მესამე გზაც გამოჩნდა. ეს გზა ადამიანს დაეხმარებოდა იმაში, რომ იგი არ აღმოჩენილიყო პაპიზმის სუგესტიურ იმპულსსა და ახალ დროებაში ცნობიერი სამშუნველის იმპულსის მიღების ლტოლვას შორის. ევროპაში ეს მესამე გზა, ეს მესამე საწყისი ტამპლიერებმა აღმოსავლეთიდან შეიტანეს. სანამ ამ მესამე საწყისის სიმპტომატოლოგიას განვიხილავდე, მინდა გითხრათ, რომ ცნობიერი სამშუნველის ეპოქის მოახლოება უკვე მე-5 პოსტ-ატლანტიდური კულტურის დაწყებამდე 1413 წლამდე იგრძნობოდა. ევროპაში ზოგიერთი ინდივიდუალობა ახალი ეპოქის დადგომას უკვე წინათ გრძნობდა. ახალ ეპოქას პიროვნების ემანციპაციისთვის კარგი პირობები მოჰქონდა. ამ ახალი დროების წინამორბედი ჯვაროსნული მოძრაობა იყო. რა იყო ჯვაროსნული ლაშქრობების ინსპირატორი? რატომ მიდიოდნენ ევროპელი ადამიანები აღმოსავლეთში მაცხოვრის საფლავისკენ? ევროპელები აღმოსავლეთში მაცხოვრის საფლავისკენ იმიტომ მიდიოდნენ, რომ კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსის ზემოქმედებით ევროპელებისთვის მე-9 საუკუნიდან მოყოლებული ერთი მხრივ საკულტო ცხოვრებისა და მეორე მხრივ სულიერი ჭვრეტის რეალები თითქმის დაიხურა. ამასთან დაკავშირებით ბებერი კონტინენტის ადამიანებს იერუსალიმში მღვდელმსახურების ცენტრთან დაკარგული სპირიტუალისტური ცხოვრების აღდგენის მოთხოვნილება გაუჩნდათ. ევროპელებს კი ძველი ქრისტიანობის მიღება და ევოლუციაში მისი შეტანა სულ სხვაგარად სურდათ, ვიდრე ამას პაპიზმი აკეთებდა. ამიტომაც ჯვაროსნული ლაშქრობებით ცნობიერი სამშვილველის ახალი ეპოქის წინათგრძნობის გაჩენა მოხდა, ხოლო
ჯვაროსნებთან ერთად დაიბადა ტამპლიერთა ორდენიც. ტამპლიერთა ორდენზე ვცლად მე-16 ბლოკში ვისაუბრე. შეგახსენებთ, რომ 1305 წელს მეფე ფილიპ მეოთხის სურვილით პაპად გასკონური წარმომავლობის ბორდოს არქიეპისკოპოსი კარდინალი ბერტრან დე გო აირჩიეს. ახალმა პაპმა კლიმენტ მეხუთის სახელი მიიღო. ევროპაში ისტორიის ახალი განვითარების ათვლის წერტილად შეიძლება ჩაითვალოს 1309 წელი, როცა ფილიპ ლამაზის დაჟინებული მოთხოვნით პაპა კლიმენტ მეხუთემ პაპის კურია საფრანგეთის პატარა ქალაქ ავინიონში გადაიტანა. ხასიათით იპოქონდრიკმა და ნეპოტისტმა პონტიფიკმა პოლიტიკური პაპობა მთლიანად საფრანგეთის სამეფო კარს მიაბა. ამის შესაბამისად კარდინალთა კოლეგიაში კლიმენტ მეხუთემ ფრანგული უპირატესობა უზრუნველყო. პონტიფიკმა 10 ახალი კარდინალი დანიშნა, რომელთაგანაც 9 მისი ახლო ნათესავი იყო. საფრანგეთის სამეფო კარის კონიუნქტურის გათვალისწინებით კლიმენტ მეხუთემ 1311 წელს პაპი ბონიფაცი მეშვიდეზე თავდასხმის ერთ-ერთი თავკაცის, კანცლერ გიომ დე ნოგარეს რეაბილიტირების ბულა გამოსცა. მე-14 საუკუნის გარიჟრაჟზე საფრანგეთის მონარქმა ფილიპ ლამაზმა თავისი მზაკრული ჩანაფიქრის განხორციელება დაიწყო. ტამპლიერთა ორდენის განადგურების საქმეში კანცლერი გიომ დე ნოგარე და კლიმენტ მეხუთე თავისი ნათესავი კარდინალებით მეფე ფილიპის თანამზრახველები გახდნენ. არიმანი და მისი ყველაზე გავლენიანი მზის დემონი სორატი ფილიპ ლამაზის ხელით მოქმედებდნენ. მეფე 7 წლის განმავლობაში 1307-1314 წლები აწამებდა და დაკითხვას უტარებდა ციხეში გამომწყვეულ ტამპლიერთა ორდენის წევრებს. საშინელი წამების დროს ბერ რაინთა სამშვილებიდან ამოგლეჯილი საკუთარი თავის მიმართ ცილის წამებლური აღიარებები არიმანის სულების მიერ იყო ინსპირირებული. იმავდროულად აღიარებების გარდა ნაწამებთა სამშვილებიდან უტყვი ფორმით გოლგოთის მისტერიასთან დაკავშირებული ორდენის წევრების განსაკუთრებული განცდაც გადმოიღვარა, რამაც ხელი შეუწყო ზენა სამყაროდან სულიერი ინსპირაციის გზით მრავალ ადამიანში სპირიტუალიზაციის შეღწევას. ხოლო ის, რაც საკუთარი თავის მიმართ ცილის წამებლური აღიარებებს ეკუთვნოდა, ყველაფერმა ამან საფუძველი ჩაუყარა იმას, რასაც კაცობრიობის ევოლუციაში ზოგადად მატერიალისტური მიმდინარეობა ეწოდება. ახლა ვნახოთ, თუ რა ოკულტურ კავშირშია საკუთარ თავზე ტამპლიერთა ცილისწამებლური აღიარებები მატერიალისტურ მიმდინარეობასთან. როგორც უკვე აღვნიშნე, ევროპაში მეტაძრე ბერებმა აღმოსავლეთიდან ქრისტეს იმპულსით გამდიდრებული აღმოსავლური სიბრძნე შეიტანეს. ტამპლიერთა საშინელი წამების შედეგად მათ მიერ აღმოსავლეთიდან შეტანილი სიბრძნე არიმანისა და მისი სულების ზეგავლენით იქნა დამსხვრეული და დამახინჯებული. აღმოსავლეთიდან შეტანილ იმპულსს ტრავმა მიადგა და ეს დამახინჯებული აღმოსავლური სიბრძნე გარკვეული ხარისხით სპირიტუალურ შინაარსს მოკლებული სხვადასხვა არხებით ევროპელი ხალხების ცხოვრებაში გავრცელდა. რა იყო ეს? შეიძლება ითქვას, რომ აღმოსავლეთიდან ტამპლიერთა მიერ ევროპაში შეტანილი იმპულსი არიმანის მიერ ტრამვირებული და სპირიტუალურ შინაარსს მოკლებული არსებითად მესამე პოსტ-ატლანტიდური ქალდეურ ბაბილონურ ეგვიპტური კულტურის, ანუ გრძნობადი სამშვილელის ეპოქის შინაარსი იყო. ეს სულიერება გამოცლილი მესამე პოსტ-ატლანტიდური კულტურის შინაარსი ეგზოტერული მასონობის, შოტლანდიური და იორკული სხვადასხვა ლოჟების და ორდენების, ინგლისურად მოლაპარაკე ხალხების დასაყრდენი გახდა. ამგვარად, ინგლისურ ენოვანმა ხალხებმა ქრისტეს იმპულსისგან დაცლილი ძველი ეგვიპტურ ქალდეურ ბაბილონური სიბრძნის საიდუმლოებები შეესისხორცეს, რომელიც თავის მხრივ
ამ ხალხებში მატერიალისტური მიმდინარეობის განვითარების ერთ-ერთი მთავარი ინსპირატორი იყო. მე-14 საუკუნის მიწურულს დასავლეთ ევროპაში არსებობდა გარკვეული ერთგვაროვანი წარმონაქმნი, რომელიც 3-4 ათეული წლის შემდეგ ინგლისად და საფრანგეთის სახელმწიფოებად ჩამოყალიბდა. ნისლიან ალბიონზე საყოველთაოდ ფრანგული კულტურა დომინირებდა, ხოლო კონტინენტალური საფრანგეთის უმეტეს ტერიტორიაზე ინგლისელები ბატონობდნენ. ერთი სამეფოს დინასტიის წევრები მეორე სამეფოს ტახტზე პრეტენზიას აცხადებდნენ და პირიქით. ყველაფრის მიუხედავად ამ გარკვეულ ერთგვაროვან წარმონაქმნში სრულიად გაბატონებული იყო ის, რასაც კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსი ჰქვია. კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსი განსხვავებულ სოციალურ ფენებზე, ოჯახურ და ცეხურ ურთიერთობებში დომინირებდა. მას ასევე დამორჩილებული ჰყავდა ნაციონალური კუთვნილებაც. უნდა აღვნიშნო, რომ 1413 წლამდე, ანუ ცნობიერი სამშენებლობის კულტურის დაწყებამდე, ნაციონალური იმპულსი საკმაოდ სუსტი იყო. მხოლოდ ახალ დროში ნაციონალური კუთვნილება ადამიანისთვის უსასრულოდ არსებითი გახდა და ამ იმპულსმა თავი მძაფრად იმ არეალში იჩინა, სადაც საფრანგეთი და ინგლისი გეოგრაფიულად იყვნენ განლაგებულები. მე-15 საუკუნიდან კათოლიკური უნივერსალური იმპულსის შესუსტება დაიწყო. ახალი დროის ისტორიის უმნიშვნელოვანესი ათვლის წერტილია 1429 წელი. ისტორიის ავანსცენაზე ჟანა დარკი გამოდის, რომელმაც ამ ერთგვაროვანი ფორმის წარმონაქმნის დაშლას ჩაუყარა საფუძველი. იბადება ნაციონალური საწყისი, იწყება კაცობრიობის ახალი განვითარება. კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსი თავის მარწუხებში ვეღარ აკაებს დასავლეთ ევროპის მოსახლეობას და სწორედ იქ იბადება და ფორმირდება ნაციონალური ძალის საწყისი, როგორც მაფორმირებელი ელემენტი. მეხუთე პოსტ-ატლანტიდური კულტურის დასაწყისში 1413 წელი. ახალი დროების გარიჟრაჟზე, კაცობრიობის ევოლუციისთვის ძალზე დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ისტორიის ავანსცენაზე გარკვეული პიროვნების გამოსვლას, რამე თუ ევროპის ერთ კონკრეტულ არეალში მისი საშუალებით სულიერ ზეგრძნობადი ძალები მოქმედებდნენ. ისტორიის სიმპტომატოლოგიური განხილვისას ბუნებრივად გაჩნდება კითხვა იმის შესახებ, თუ როგორი იქნებოდა ახალ დროებაში ევროპის განვითარება, რომ მე-15 საუკუნის დასაწყისში ისტორიის მსვლელობაში არ ჩართულიყო ორლეანელი ქალწული. იმ დროის ევროპის განვითარება მხოლოდ გარეგან ფიზიკურ პლანზეც რომ განვიხილოთ და ისტორიული პროცესიდან ამოვშალოთ ჟანა დარკის ქმედებანი, გახდება ნათელი, რომ ორლეანელ ქალწულზე ზეგრძნობადი ძალების ინსპირირების გარეშე საფრანგეთი და ფაქტიურად მთელი ევროპა მე-15 საუკუნეში სრულიად სხვაგვარ იერსახეს მიიღებდნენ. უკვე 13 წლის ასაკში ჟანა დარკს თავისი ქრისტიანული მრწამსის წარმოდგენიდან გარკვეული სურათ ხატით ღვთისმშობელი მარიამი და მიქაელ მთავარანგელოზი ეცხადებოდნენ. ამ ხედვებით ჟანა გრძნობდა, რომ მასთან კავშირში ზეგრძნობადი სამყაროს სულიერი არსებები შედიოდნენ. სულიერმა არსებებმა პატარა გოგონას ნების ძალა სრულიად განსაზღვრული ადგილისკენ მიმართეს. 1429 წლის 13 თებერვალს ჟანა დარკი დიდი წინააღმდეგობის გადალახვით მიყვანილ იქნა საფრანგეთის დოფინის შარლის ბანაკში. შინონის ციხეს შეფარებული შარლი და მისი ერთგული გარემოცვა სავალალო მდგომარეობაში იყვნენ. დოფინის ერთგულმა პირებმა საქმე ისე მოაწყეს, რომ უცხო ადამიანს გარეგანი მზერით ვერ შეძლებოდა ხალხში გარეული შარლის გამორჩევა. მიუხედავად ამისა, ჟანა დარკს არ გაჭირვებია დოფინის ამოცნობა. ისტორიიდან ვიცით, რომ თავისი ძლიერი რწმენის, უფრო სწორია გვეთქვა, თავისი უშუალო ზმანებით,
ორლეანელმა ქალწულმა ინგლისელთა წინააღმდეგ ფრანგული ჯარი გამარჯვებამდე მიიყვანა, რასაც შემდეგ რეიმსში შარლ მე-7-ის საფრანგეთის მეფედ კურთხევა მოჰყვა. როგორ მოახერხა სამხედრო საქმის უცოდინარმა, არც ისე კარგად განათლებულმა სოფლელმა გოგონამ იმის გაკეთება, რასაც 100 წლის განმავლობაში ვერ აკეთებდნენ საფრანგეთის მონარქები და სახელგანთქმული სამხედრო პირები, ვინ ჩაერია მაშინ ისტორიული განვითარების მსვლელობაში, რასაკვირველია სხვა არავინ თუ არა არსებები, რომლებიც უმაღლეს იერარქიებს ეკუთვნოდნენ. ჟანა დარკი ამ არსებების გარეგანი იარაღი იყო და ამ უმაღლესმა იერარქიულმა არსებებმა ორლეანელი ქალწულის დროინდელი ისტორიული მოვლენები საჭირო კალაპოტში მოაქციეს. ჟანა დარკის ფენომენთან დაკავშირებული ისტორიული დოკუმენტები აშკარად მიუთითებს ჩვენ ფიზიკურ სამყაროში უმაღლეს იერარქიულ ძალთა ქმედებებზე. ჟანა დარკიდან მოყოლებული დაიწყო ნაციონალური იმპულსის მომძლავრება და ადამიანებს გაუჩნდათ მოთხოვნა საკუთარი საქმეების წარმოება თვითონვე გაეკონტროლებინათ. ინგლისში თითქმის 30 წლიანი ომის დასრულებას 1452-1480 წლები თან მოჰყვა პარლამენტარიზმის გაჩენა. ნისლიან ალბიონზე პარლამენტარიზმი ნაციონალური იმპულსიდან მომდინარეობს. ნაციონალური იმპულსი ადამიანის სამშუნველის პროდუქტს არ წარმოადგენს. ადამიანი ნაციონალურ იმპულსს შთაომავლობით მზამზარეულად იღებს, ხოლო ქრისტიანული იმპულსი ადამიანის უშიგანეს არში ჩაისახება და სწორედ იქ ხდება მისი გამოღვიძება. ქრისტიანული იმპულსი დედამიწის ევოლუციაში უდიდესი იმპულსი გახლავთ. ინგლისში ნაციონალური საწყისი გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე პიროვნული იმპულსი, ხოლო საფრანგეთში პირიქით, პიროვნული იმპულსი და ტემპერამენტი ნაციონალურ საწყისზე ბატონობს. საფრანგეთში ნაციონალური იმპულსის ზემოქმედებით პაპობისგან განთავისუფლება მოხდა და როგორც უკვე აღვნიშნე, ფრანგებმა პაპი ავინიონში გამოკეტეს. ეს გახლდათ პიროვნების ემანსიპაციის ნიადაგის მომზადება. ახალი დროება უკვე კართან იყო მომდგარი. ინგლისში მოჭარბებულმა ნაციონალურმა იმპულსმა რომაული ცეზარო პაპობისგან განთავისუფლებას შეუწყო ხელი. ინგლისელებმა თავის საკუთარი აღფსარებლობის სტრუქტურა შექმნეს. ევროპაში 30 წლიანი ომის შედეგი არის ის, რომ ინგლისი და საფრანგეთი სამაგალითო ნაციონალურ სახელმწიფოებად ჩამოყალიბდნენ. რაც შეეხება ესპანეთს, იქაც შეიმჩნეოდა მსგავსი იმპულსის აქტიურობა, მაგრამ მას არ შეეძლო ნაციონალური საწყისიდან გამოსვლა. ესპანეთში სუგესტიური კულტურის იმპულსი დომინირებდა და ამიტომაც ვერ მოხერხდა სუგესტიური საწყისის წინააღმდეგ პიროვნების გამაგრება. ესპანეთში თითქოს და ყველაფერი კვერცხის ნაჭუჭში რჩებოდა ჩაკეტილი. 1588 წლის ნიდერლანდების განმანთავისუფლებელი ომი გახლდათ სწორედ იმის გამოხატულება, რაც იყო ფილიპე მეორის დროის ესპანეთის იმპერიაში. ნიდერლანდების განთავისუფლება და არმადის განადგურება სწორედ არის გარე სიმპტომი იმისა, რაც იყო გაბატონებული ესპანეთში. ანუ პიროვნების იმპულსის მაქსიმალური უგულებელყოფა, რაც თავის მხრივ ცნობიერი სამშუნველის წინააღმდეგ ბრძოლას ნიშნავს. ცნობიერი სამშუნველის გამომუშავება მხოლოდ თავისუფალ ადამიანს შეუძლია. ესპანეთში კი ყველაფერზე კათოლიციზმის უნივერსალური იმპულსი და სუგესტიური კულტურა დომინირებდნენ და ადამიანის ემანსიპაციას და მის მიერ ცნობიერი სამშუნველის იმპულსის გამომუშავებას გააფთრებით ებრძოდნენ. დაუბრუნდეთ ინგლისსა და საფრანგეთს. საფრანგეთში ნაციონალური განვითარების ვექტორი ადამიანისკენ არის მიმართული, ხოლო ინგლისში კაცობრიობისკენ. საფრანგეთში ნაციონალური საწყისი ცდილობს ადამიანის საკუთარ თავში შეცვალოს, გახადოს სხვაგვარი. ინგლისში კი ნაციონალური საწყისის საშუალებით პიროვნებას უჩნდება სურვილი საკუთარი თავი დანარჩენ მსოფლიოში გაიტანოს და სურს მთელი მსოფლიო თავისი მსგავსი გახადოს.
ფრანგი ცდილობს სამშვილდეში პირადი საწყისის აღმზრდელი გახდეს. ინგლისელი კი ცდილობს მთელი კაცობრიობის კოლონიზატორ აღმზრდელი შეიქმნას. საფრანგეთის შემთხვევაში ნაციონალური საწყისის ვექტორი სამშვილდის შიგნითაა მიმართული. ინგლისის შემთხვევაში კი გარეთ, კაცობრიობის მშვენიერ ელემენტში. საფრანგეთი პიროვნების შინაგანი მხარით არის მოცული, რასაც ლუი მე-14-მდე და რევოლუციამდე მივყავართ, ხოლო ინგლისის შემთხვევაში შესაბამის კონფიგურაციას ქვეყნის შიგნით წყნარ ლიბერალიზმამდე და ქვეყნის გარეთ კოლონიალიზმამდე მივყავართ.